Kavkasis Garemos Datsuti Aras Samtavrobo Organizatsia Biskselis, Sedis Organizebit Chiaturashi, Canon Proectis, Garemos Zemokvedebis Chepasebis Codexi, Ganhilo Gaimarta, Samushao Shehodra, Chiaturis Municipalitis Gamgeobis, Sudomata Darbashi Shedga, Chiatura Mesa Mekalakia Sadats Proectis Parglepsi, Canon Proectis Ganhilo Moetro, Shehodris Initiator Tatmit, Regionepsi, Ria Ganhilobis Motsobis Mizania, Tachkardes Codexis Saparlamento Ganhiloda, Shemdgomshi, Arsebul Canonshi, Tulebebis Shetanis Processi. Organizacija Seni ახორციელებს რეგიონულ პროექტს გარემოს დაცვის და სოციალური პასუხისმგებლობის განვითარების ხელშეწყობა სამთო-მოპოვებით სექტორში სამხრეთ კავკასიის რეგიონში და ჩვენს ერთ-ერთ სამიზნე რეგიონს წარმოადგენს ჭიათურის მუნიციპალიტეტი და ჩვენი მიზანი არის ხელი შეუწყოთ საქართველოში პასუხისმგებლიანი სამთო-მოპოვებითი მრეწველობის განვითარებას. Სწორედ ამ პროექტის ფარგლებში სენმა გადაწყვიტა ჩაეტარებინა მუნიციპალიტეტებში შეხვედრა, სადაც მოხდებოდა ახალი გარემოზე ზემოქმედების შეფასების კანონ პროექტის განხილვა. Როგორც მოგეხსენებათ, ასოცირების ხელშეკრულების შემდეგ საქართველომ აიღო რიგი ვალდებულებები საკანონმდებლო ბაზის გაუმჯობესების მიმართულებით, იმისათვის რომ ჰარმონიზაციაში მოვიდეს საქართველოს კანონმდებლობა ევროკავშირის სტანდარტებთან და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის სწორედ ეს ახალი გარემოზე ზემოქმედების შეფასების კანონ პროექტი. ახალი კოდექსის მიხედვით საქმიანობების ჩამონათვალი გაიზარდა, ის საქმიანობები, რომლებიც დღეს ექვემდებარებოდა ეკოლოგიურ ექსპერტიზას, ამ საქმიანობების ჩამონათვალი გაიზარდა და გარდა ამისა დაიღო კატეგორიებად, ანუ მაღალი რისკის შემცველი საქმიანობები გადავიდა პირველ დანარჩში, შედარებით დაბალი და საშუალო რისკის შემცველი საქმიანობები გაიწერა მეორე დანარჩში და კოდექსი ძირითადად განსაზღვრავს პროცედურებს თუ რა უნდა რა პროცედურები უნდა გაიაროს კომპანიამ, რომ მიიღოს გარემოს დაცვითი გადაწყვეტილება. ამავე კოდექსში ძალიან დეტალურად არის გათვალისწინებული საზოგადოების მონაწილეობა, საზოგადოების ჩართულობის როლი არის გაზრდილი და ახალი კოდექსი ასევე განსაზღვრავს სტრატეგიული გარემოს დაცვითი შეფასების შესახებ პროცედურებს და ასევე ტრანსსასაზღვრო პროცედურებს ეხება. Შეხვედრას ესწრებოდნენ ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატი, საქართველოს პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტის წევრი სულხან მახათაძე, მუნიციპალიტეტის გამგებელი ზურაბ კუპატაძე, გამგებლის მოადგილეები და სამსახურების ხელმძღვანელები, არასამთავრობო ორგანიზაციის, კერძო სექტორის წარმომადგენლები და ადგილობრივი მოსახლეობა. კანონ პროექტების დამუშავების პროცესში არასამთავრობოების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია და გარემოს ზემოქმედების აპარანგარიშის შეფასების კუთხით ის საგანმანათლებლო პაკეტი, რომელიც მზადდება და პარლამენტში უკვე უნდა დაამტკიცდეს, მართლაც მნიშვნელოვანი არის ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ განსაკუთრებით სამთო-მრეწველობის დარგში და შესაბამისად იმ სამრეწველო ზონებში, სადაც ძირითადად ეს სამთო-მოპოვებითი სამუშაოები მიმდინარეობს, ნებართვების გაცემის პროცესში აუცილებელი და მნიშვნელოვანი არის გარემოს ზემოქმედების ანგარიში იყოს სრულყოფილად წარმოდგენილი კომპანიის მხრიდან და შესაბამისად ის მავნე პროცესები, რომელიც თანდები შეიძლება იყოს გამოწვეული, თავიდან ავირიდოთ ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ის საგანმანათლებლო ცვლილებათა პაკეტი, რომელიც შემოდის, აქ საზოგადოების ჩართულობაც მნიშვნელოვანი და არის გაზრდილი და შესაბამისად, რა თქმა უნდა, გარემოს დაცვის სამინისტროს მხრიდან კიდევ უფრო დაიხვეწა. შეხვედრაზე კანონ პროექტის ირგვლივ შენიშვნები და რეკომენდაციები გამოითქვა. აღინიშნა, რომ სამთო-მოპოვებითი მრეწველობა საქართველოს ეკონომიკის მნიშვნელოვანი ნაწილია. დიდია სამთო-მოპოვებითი მრეწველობის თანამედროვე და სამომავლო ეკონომიკური შემოქმედების რისკი ბუნებრივ, კულტურულ და სოციალურ-ეკონომიკურ გარემოზე. ჩვენი თავი შენიშვნა იყო ის, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში აუცილებლად ყველა კომპანია უნდა გააკეთოს, რომელიც ჭიათურაში საქმიანობს. ვალდებულები არ აქვს მეწარმეებს, რომლებიც ამჟამად მანგანუმს მოვიპოვებენ. ამიტომ უნდა დაეკისროთ ვალდებულებო და ამ ვალდებულებს დააკისრებს წინაპირობა იქნება გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის მომზადება და წარდგენა. ჩვენი ქალაქი, რადგან არის სპეციფიკური რაიონი და მიმდინარეობს სამთო-მოპოვებითი მრეწველობა, მნიშვნელოვანია იმ მხრივ, რომ კოდექსის მიხედვით ღია კარიერული წესით მოპოვება, მადნის დაექვემდებარება ეკოლოგიური ექსპერტიზის დასკვნას და შესაბამისად გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის საფუძველზე დაიწყება კარიერული მოპოვება.
საქართველოს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრომ კანონ პროექტის სამუშაო ვერსია უცხოელ ექსპერტებთან ერთად ორწლიანი მუშაობის შედეგად შეიმუშავა. პროექტი არსებულ კანონმდებლობაში ცვლილებების შეტანას და ზემოქმედების შეფასების მიმართულებით ახალი რეგულაციის შემოტანას გულისხმობს. დღევანდელი შეხვედრა სწორედ ამ საკითხს ეხებოდა, ვინაიდან ჭიათურაში განვითარებული არის სამთო-მოპოვებითი მრეწველობა. ახალმა კოდექსმა უკვე გარემოსდაცვით გადაწყვეტილებას დაქვემდებარებულ საქმიანობად განსაზღვრა სამთო-მოპოვებითი მრეწველობები და აქ უბრალოდ მეორე დანარჩი ჩვენ ზღვარი ჰქონდა დაწესებული 10 ჰექტარი და მეტი და ექვემდებარებოდა სკრინინგს. დღევანდელ შეხვედრაზე ვნახეთ, რომ საზოგადოების მოთხოვნა არის, რომ ეს ზღვარი დაიწიოს და მაქსიმალურად მეტი საქმიანობა დაექვემდებაროს გარემოსდაცვის შეფასებას და ეს რეკომენდაცია რა თქმა უნდა მოვინიშნეთ და კიდევ კანონის საბოლოო ვერსია სანამ გადაეგზავნება პარლამენტს განსახილველად კანონი პროექტი განხილული იქნება სამინისტროში 23 დეკემბერს არის განხილვა და ჩვენ 23 დეკემბრამდე ველოდებით საზოგადოების წარმომადგენლების შენიშვნებს, მოსაზრებებს, რეკომენდაციებს, რომლებიც განხილული იქნება და გასახული კანონ პროექტში და საბოლოო ვერსია ალბათ მოგვიანებით მიიღებს სრულყოფილ სახეს. სენი პროექტს გარემოსდაცვითი და სოციალური პასუხისმგებლობის განვითარების ხელშეწყობას სასარგებლო წიაღისეულის მართვის სექტორში კავკასიაში გერმანული ფონდის Bread for the World ფინანსური მხარდაჭერი დახორციელებს, რომლის ფარგლებში გარემოზე ზემოქმედების შეფასების კოდექსის საჯარო განხილვები ჭიათურასთან ერთად ბოლნისსა და ტყიბულში გაიმართა.